გამარჯობა, თავაზობთ ბიოლოგიის შესავალ კურსს. ჯერ მოტივის შესახებ შეიძლება ვილაპარაკოთ, ესე იგი, თანამედროვე მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე დაკვირვება გვიჩვენებს იმას, რომ ესე იგი, მსოფლიო საზოგადოება განიცდის კრიტიკულ მომენტს. ესე იგი, პარადიგმების ცვლის ეტაპზე ვართ. სტრატეგიები, რომლებიც აქამდე ეფექტურად მოქმედებდნენ, პარადიგმები, შეფასების წესები, ასე ვთქვათ, მოქმედების და შეფასების ზოგადი წესები მოძველდა, რაც აქამდე გამოიყენებოდა. მოძველდა საჭიროა სიახლე ამ სფეროში. განახლების გარეშე ვერც ერთი სერიოზული პრობლემა, რომლებიც ჩვენს ბალწინ ვითარდებიან პროცესები, კრიზისული სიტუაციები ვერ გადაიჭირება. ახლა ესე იგი, მაგალითად რაზეა ლაპარაკი? თუნდაც სირიაში, ერაყში მიმდინარე მოვლენა ისლამური სახელმწიფოს სახით ჩამოყალიბებული რადიკალური წარმონაქმნი, ექსტრემისტული წარმონაქმნი, რომელიც სტაბილიზაცია მოახერხა მიუხედავად იმისა, რომ სოლიდარულია თითქოს გარესამყარო მის წინააღმდეგ. რატომღაც ვერ ხერხდება წინააღმდეგობის დაძრება. ვითარდება პროცესები განხეთქილების, გაღვივების ნიშნები ჩანს ამერიკულ საზოგადოებაში, აი, რამდენიმე თვის წინ, ამერიკის ქალაქებში, რასობრივ ნიადაგზე განვითარებული კონფლიქტები, ტერაქტი საფრანგეთში, რაც მას მოყვა. ეს ძლიერი სახელმწიფოები დიდი ძალისხმევის ფასად ახერხებენ თავის ტერიტორიაზე მოვლენების განვითარების შეჩერებას, მაგრამ გარეთ მაინც მთელ მსოფლიოში ვერ ხერხდება, მიუხედავად ვიმეორებ სოლიდარობისა. რუსეთი უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე. განცხადებები ერთია, სამაგიეროდ ამ სოლიდარულ მხარდაჭერას უკრაინის მიმართ დასავლეთის სამხედროების მიერ გამოთქმულ არ აქვს საჭირო შედეგი. ვერანაირი დადებით შედეგი ვერ მოაქვს, შეიძლება ასეც ითქვას. პროცესი ხმაურდება და დღეს მიღწეული სამშვიდობო შეთანხმებაც ამდენადმე წამგებიანია უკრაინისთვის. რომს მოხერხდეს მისი დაცვა და იმპერიების შესრულება, ცხადია, რომ დასავლეთმა ამ ძლიერმა ბანაკმა ვერ მოახერხა უკრაინის დაცვა. საქართველოს მდგომარეობა ხომ საერთოდ კომენტარს არ საჭიროებს. 25 წელია საქართველო ცდილობს ინტეგრაციას განვითარებულ, მსოფლიოს განვითარებულ ნაწილთან, მაგრამ ამისგან არაფერი არ გამოდის. დღესაც საქართველოს არსებობა სათულო საკითხად რჩება. განვითარებაზე ლაპარაკიც არ არის. მის არსებობასაც კი საფრთხე და მომავალი სრულად გაურკვეველი. აი ეს თავი რომ უყაროთ ამ პრობლემებს ერთად, ესე საფუძველი ყველაფერი ამისი იმაშია, რომ მოძველდა აი სოციალურ-პოლიტიკურ სფეროში გამოყენებული პარადიგმები და მათზე დამყარებული სტრატეგიები მოძველდა და არ შეესაბამება მსოფლიო საზოგადოების განვითარების თანამედროვე ეტაპს. ჩვენ თავაზობთ ამ პრობლემის გადაწყვეტას. ეს შეიძლება ვინმეს მოიჩვენოს ძალიან ხმამაღალ განცხადებად, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ვაჩვენოთ, რომ ჩვენი განცხადება საფუძველს მოკლებული არ არის. აი მიდგომა, რომელსაც თავაზობთ, ახალი მეცნიერული მიდგომა, ჩვენ ვუწოდებთ ასეთი სახელი იქნა მის აღსანიშნავად შემოტანილი ნოოლოგია. ეს ტერმინი ნაწარმოებია ტერმინის ბიოლოგიის ანალოგიით. ტერმინის სიახლე განაპირობა, აუცილებელი იყო ახალი ტერმინის შემოტანა, სწორედ იმ განახლების ხაზგასასწრება, რომ ეს არის არსებითი განახლება სოციალურ-პოლიტიკურ სფეროში აქტუალური პარადიგმებისა და სტრატეგიების განახლების აუცილებლობაზე, სწორედ აუცილებლობაზე რეაქცია არის ეს თეორია, რომელსაც თავაზობთ, რომელსაც წარმოგიდგენთ შესავალი კურსის სახით. ესე იგი, ბიოსფერო
ბიოლოგია, ბიოსფეროს შემსწავლელი მეცნიერება, ამერიკა ერთი ორი სიტყვით ამ ტერმინის შესახებ ვილაპარაკო ჯერ. ბიოსფერო ეს არის გარკვეული სისტემური სიმდიდრით გამორჩეული ნაწილი რეალობის და ბიოლოგია ქვია მეცნიერებას, რომელიც ამ სფეროს შეისწავლის. ეს თვითონ მრავალ საგანს შეიცავს, მაგრამ არსებობს ეს კრებითი აღნიშნული ამ სფეროს შემსწავლელი მეცნიერებების და ეს ამ ფაქტის გამოყენებით ჩვენ ვცადეთ ასევე მრავალმხრივი და მრავალფეროვანი სფერო რეალობისა, რომელსაც ნოოსფეროს უწოდებთ. მის შემსწავლელ მეცნიერებას უწოდებთ ნოოლოგია. ნოოლოგია აერთიანებს ჩვენ თანდათან ცხადი გახდება თუ რაში და სიგულისხმება მასში აერთიანებს რამდენიმე საწყის, რამდენიმე ამოსავალს, რომელთაც მორიგი ერთმანეთის მიყოლებით და ერთმანეთთან კავშირში გავეცვალეთ ამ კურსის განმავლობაში. ახლა რა არის თვითონ ტერმინი ნოოსფერო ახალმე გამოიყენებოდა. ეს არის ერთი მხრივ ის ინფრასტრუქტურული ცვლილებების სისტემური ერთიანობა, რაც ადამიანის საქმიანობასთან არის დაკავშირებული. ეკონომიკის, კომუნიკაციების სისტემა, რაც დედამიწაზე ვითარდება ადამიანის საქმიანობის საფუძველზე, საქმიანობის შედეგად და ამასთანავე აქამდე გამოიყენებოდა ეს ასეთი მისტიკური ასპექტი ახდა ამ ტერმინის დეფინიციას. ეს იყო ინფორმაციული სარტყელი, რომელშიც გროვდება თაობათა გამოცდილება. თითქოს ასეთი. ჩვენ ვაჩვენებთ, რომ თვითონ ინფორმაციის დაგროვების გარემო თვითონ ადამიანთა საზოგადოებაა. და ინფორმაციის და ბიოსფეროსთან განსხვავებული ხასიათი აქვს ამ ინფორმაციის დაგროვებას ადამიანის შემთხვევაში. ამდენად ეს მისტიკური ნაწილი შეიძლება ამ ტერმინის დეფინიციას ჩამოაშოროთ. და რა არის ნოოსფერო? ჩვენი დეფინიციით, რომელიც აი აქამდელი დეფინიციის კონსტრუქციულ ნაწილსაც შეიცავს თავის თავში. უბრალოდ ის გამოუვლის მეორეული ფაქტორი. ნოოსფერო ახალი დეფინიციით ეს არის ბიოსფეროში ადამიანის გამომრჩეველი მახასიათებლების გამოვლენათა სისტემური ერთიანობა. ესე იგი, აქ მასალავე ჩვენი მიდგომა ითვალისწინებს იმას, რომ ადამიანი ბიოსფეროს სხვა ფენომენებისგან არსებითად განსხვავდება. ეს განსხვავება აღმოჩნდა ფსიქოლოგიური ფაქტორი. ჩვენ შემდგომ ლექციებში დავაზუსტებთ ამას, რაში გამოიხატება ეს. თავარია, რომ ადამიანს, ესე იგი, შეიძლება ნოოსფეროს, ესე იგი, ბიოსფეროს ინდივიდებისთვის ნორმალური ფსიქიკის მდგომარეობა, ინდივიდის ფსიქიკის ნორმალური მდგომარეობა დავახასიათოთ და ადამიანის ნორმალური მდგომარეობა რაღაცით განსხვავდება ამ ბიოსფეროს ინდივიდის ნორმალური მდგომარეობისგან. ესე იგი, ადამიანის მდგომარეობა, ადამიანის ფსიქიკის მდგომარეობა მიიღება ბიოსფეროს ინდივიდის ნორმალური მდგომარეობის რატყეული გარდაქმნის შედეგად. და ინდივიდი, რომელიც ამ გარდაქმნასაა დაქვემდებარებული, აი ეს ამ ინდივიდების საქმიანობა, ამ ინდივიდების თვითრეალიზაცია ქმნის სწორედ განსხვავებულ მოვლენებს, ბიოსფეროს მოვლენებისგან განსხვავებულ მოვლენებს, რომლებიც სისტემურ ერთიანობას წარმოადგენენ ისე როგორც ბიოსფეროს მოვლენები. სწორედ აი ამ ნაწილს რეალობისას ჩვენ ვუწოდებთ ნოოსფეროს. აი ეს ადამიანის ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული მოვლენები სწორედ იმ ფსიქიკური ფაქტორითაა განსაზღვრული, ამდენად ის ეკონომიკური ინფრასტრუქტურა. ეს მეორეული შედეგი გამოდის ამ ფსიქოლოგიური ფაქტორის. გამოვლენათა მეორეული შედეგი. საწყისეულ ნოოსფეროს განსაზღვრულ საწყისეულ ელემენტს წარმოადგენს ფსიქიკური ფაქტორი. ნოოსფეროსა და ბიოსფეროს შორის ანალოგია ნოოსფეროსა და ბიოსფეროს შორის ანალოგია საკმაოდ
ესე იგი ეს ანალოგი არ არის სრული, მაგრამ საკმაოდ შინაარსიანი გამოდგა. დიახ იყო 8 შუჩი. ხო, კი, ლექციის დროს ვარდაებო სეგი. დიახ, ნოოსფეროს და ბიოსფეროს შორის ამ ახალი დეფინიციის მიხედვით, განსაზღვრულ ნოოსფეროსსა და ბიოსფეროს შორის ანალოგია საკმაოდ შინაარსიანი გამოდგა. და მე ამ ლექციაში შემოვიფარგლები სწორედ ამ ანალოგიის შინაარსის გადმოცემით. ბიოსფერო, როგორც ცნობილია, შედგება რამდენიმე დამოუკიდებელი ნაწილებისგან. სისტემურად ერთი მეორეზე დამოუკიდებელი ნაწილებისგან, რომელთაც ეწოდებათ ნოოცენოზები. აი აღმოჩნდა, რომ ადამიანთა საზოგადოება, როგორც ნოოსფეროს მატარებელი, არ არის, ესე იგი, დასაბამიდან არ იყო ერთიანი. და ადამიანთა საზოგადოება, როგორც და ნოოსფერო შეიძლება დაიყოს და ერთმანეთისგან სისტემურად დამოუკიდებელ ნაწილები, რომელთაც ანალოგიის გამოყენებით შეიძლება უწოდოთ ნოოცენოზები. ბიოცენოზები ანალოგიური ამ ტერმინის წარმოების მიხედვით ანალოგიური კომპოზიცია ნოოცენოზი. ნოოცენოზები სისტემურად დამოუკიდებელი ნაწილები. ჩვენ ახლა კიდევ არის ერთი პრობლემა, რომ დასაწყისში ჩვენ ვიყენებდით აქამდე ცნობილ ტერმინებს. მხოლოდ დეფინიციების დაზუსტებით, მაგრამ რიგ შემთხვევაში ეს აღმოჩნდა გარკვეულ გაუგებრობათა გამომწვევი. მაგრამ მეორე მხრივ კარგია აპრობირებული ტერმინების სარგებლობა, იმიტომ რომ ეს ტრადიციასთან გარკვეული კავშირის უზრუნველყოფს, მკვიდრობით კავშირს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ტერმინთა პარალელიზმი აუცილებელი გახდა. გამართლებული გახდა, ესე იგი ჩვენ ძველ ტერმინებს, როგორიცაა ერი, ცივილიზაცია, პიროვნება, რელიგია, მეცნიერება და შემდეგ გამოვიყენებთ ახალი დაზუსტებული დეფინიციებით და ამასთანავე გამოვიყენებთ იდენტური მნიშვნელობის ახალ ტერმინებს. ეს იმ შემთხვევებისთვის, სადაც გაუგებრობა ახლავს ძველ ტერმინების გამოყენებას. ახალ ტერმინებზე გადასვლა ამ გაუგებრობას გამოიცხავს, მაშინ როდესაც ცხადი ხდება რაზეა ლაპარაკი. ასე რომ პირველი ასეთი პარალელიზმის პირველი ასეთი შემთხვევა იქნება ნოოცენოზი, როგორც ნოოსფეროს დამოუკიდებელი ნაწილი, ექვივალენტურია ტერმინისა ცივილიზაცია. ესე იგი იზრდებოდა, რომ ნოოსფერო სისტემურად დამოუკიდებელი ნაწილებისგან შეიძლება შესდგებოდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანთა საზოგადოება საწყის ეტაპზე მაინც იყო მრავალ ცივილიზაციად, არაერთ ცივილიზაციად დანაწილებული. ახლა ანალოგიის შემდგომი ეტაპი ეხება უკვე ამ ნოოცენოზის ელემენტებს, ცივილიზაციის ელემენტებს. ბიოცენოზები, როგორც ცნობილია, არის ბიოსახეობათა ურთიერთობის პროცესი. ეს არის ბიოსახეობათა სიმრავლე, რომელთა წრეშიც ბიოლოგიური პროცესები სრულყოფილად განიცდის რეალიზაციას, რომელიც ამ ბიოლოგიური მოვლენების რეალიზაციაში არ არის დამოკიდებული ბიოსფეროს დანარჩენ ნაწილზე. ანუ ეს არის ბიოსახეობათა ურთიერთობის მოვლენა. ასევე ნოოცენოზი, ანუ ცივილიზაცია არის ნოოსახეობათა ურთიერთობის პროცესი. ნოოსახეობა არის ერის ეკვივალენტური ტერმინი. ეს არის ერის დეფინიციის დაზუსტება. ერი როგორც
ნოოსფეროს სისტემურად დამოუკიდებელი ნაწილის ფუნქციური ელემენტი. აი ეს არის ახალი დეფინიცია ერის. და მას შეესაბამება ნოოს სახეობის შემოკლებული ფორმა. ნოოს ეს ნაწარმოებია ტერმინი ნოოსი, ტერმინის ეთნოსის ანალოგიით. ეთნოსი გულისხმობს ბიოლოგიურ მემკვიდრეობითი კავშირით განსაზღვრულ ისტორიულ საზოგადოებრივ ერთობას, კულტურული ერთობის გარდა ბიოლოგიური წარმოშობაც მნიშვნელოვანი მომენტია. ჩვენ აქ მხოლოდ ნოოსი, მხოლოდ ფსიქოლოგიური ფაქტორის მიხედვით ერთიანობას გულისხმობს. რომელსაც ჩვენ დავაზუსტებთ შემდეგ რას ნიშნავს ეს ფაქტორი. როგორც ადრე ითქვა. ესე იგი ეს არის საშუალედო ელემენტი. საზოგადოების თვითორგანიზაცია, ნოოსფეროს თვითორგანიზაციის საშუალედო ელემენტი, აუცილებელი საშუალედო როლი არის ეს. ანუ ნოოსი. და ამის შემდეგ ჩავდივართ უკვე ინდივიდის დეფინიციამდე. ანუ ნოოსფეროს მატარებელი ელემენტი. ეს არის პიროვნების ახალი დეფინიცია. დეფინიციის დაზუსტება. პიროვნება არის ნოოსფეროს ინდივიდი. და მისი პარალელური ტერმინი, ეკვივალენტური ტერმინი იქნება ნოოიდი. ესე იგი, ანალოგიის სისტემა ასეთია. ნოოცენოზი ცივილიზაცია. იგივე ნოოცენოზი ცივილიზაცია შეესაბამება ბიოცენოზს. ნოოსახეობა ნოოსი ანუ ერი შეესაბამება ბიოსახეობას, ხოლო პიროვნება ანუ ნოოიდი შეესაბამება ბიოსფეროს ინდივიდს, კონკრეტულ ცოცხალ ინდივიდს. და ბიოსფერო შედგება ცოცხალ ინდივიდებისგან, ასევე ნოოსფერო შედგება ნოოსფეროს ინდივიდებისგან, ანუ პიროვნებებისგან. აი ეს არის როგორც ითქვა პიროვნების ახალი დეფინიცია. ესე იგი ადამიანი ერთდროულად არის ბიოსფეროს ინდივიდიც და არის ნოოსფეროს ინდივიდიც. ნოოსფეროს ინდივიდობა განსაზღვრულია ფსიქიკური ფაქტორით. ხოლო ბიოსფეროს ინდივიდი ადამიანი არის სხეულით და ასევე ფსიქიკის გარკვეული ნაწილით. ეკუთვნის ბიოსფეროს, იმიტომ რომ ფსიქიკა ბიოლოგიური მოვლენაც არის. ცოცხალ ინდივიდებს ახასიათებს ფსიქიკა, ფსიქიკური მოვლენები მათთვის დამახასიათებელი მოვლენები. მაგრამ ადამიანის ფსიქიკაში არის ადამიანის შემთხვევაში ფსიქიკას აქვს განსხვავებული შემადგენელი, რომელიც არის პიროვნების განსაზღვრა. ბიოსფეროს ინდივიდად მისი ბიოსფეროს ინდივიდად ყოფნის უნარის განსაზღვრა ადამიანის შემთხვევაში. ახლა შეიძლება უკვე ერთი-ორი სიტყვით განსხვავებაზე. ეს ანალოგია საკმაოდ თვალსაჩინოა და დაგვეხმარება. ახალი ცოდნის ჩვენს გამოცდილებასთან შეთავსებაში, მაგრამ ახლა უნდა ითქვას ასევე განსხვავების შესახებ, რომელიც ამ ნოოსფეროს და ბიოსფეროს შორის არსებობს. პირველი, ჩვენ ვიცით, რომ ეს ნოოცენოზები, უკაცრავად ბიოცენოზები არის ბიოსახეობათა ურთიერთობის პროცესი, რომელსაც მოაქვს ევოლუცია. ეს ბიოცენოზები არსებობენ გარკვეულ ფიზიკურ გარემოში, ფიზიკურ პირობათა, ფიზიკური გარემოს ახასიათებელთა ცვლილება იწვევს ორგანიზმების, ბიოსახეობების არსებობის პირობების შეცვლას და რასაც ისინი პასუხობენ გარკვეული ცვლილებებით, რასაც ადაპტაცია ქვია და ევოლუციური პროცესი არის ეს. და ჩვენ მექანიზმები არ გვაინტერესებს. თავარი ისაა, რომ გარემოს ცვლილებებს ორგანიზმები პასუხობენ შესაბამისი ახალი უნარების განვითარებით და თუ ვერ განვითარებს შესაბამისი უნარები, მაშინ ასეთ ბიოსახეობა გადაშენდება და ადგილს უთმობს სხვას, რომელიც მოახერხებს შეეულოს ახალ ვითარებას. ესე იგი,
ბიოსახეობებს ახასიათებთ ევოლუცია და ეს ევოლუცია გარედან თავსმოხვეულია. ეს მათი შინაგანი მახასიათებელი არ არის. აი ამის საპირისპიროდ ბიოსფეროს ინდივიდების და ბიოსახეობების საპირისპიროდ ნოოსფეროს ინდივიდებს, ნოოსახეობებს, ანუ ერებს, პიროვნებს ახასიათებთ, ესე იგი შინაგანი იმპულსი, იმანენტურს ეძახიან, ასეთ მახასიათებელი შინაგანი მოუცილებელი მახასიათებელი იმპულსი განვითარებისკენ მიდრეკილების.